მოკლედ მე და გიო ვართ მეგობრებთან ერთად გამოსული სანადიროდ შენიერი ნადირობა გამოგვივიდა იმედია ისე ამოვნებთ ჩვენი კადრები ყურებით ძალიან ამაღელვებელი მომენტები იყო კაი კადრები დაიჭირე რა თავარია ოფიმა კიდე ძაღლიმა იაქტიურეს და შედეგის დავდეთ რა შედეგი ნორმალურია კარგი შედეგი მაქვს ასე ვიტყვი იმიტომ რომ ცოტა გაუმაზეთ ასთვისე მოუკალი მეტი ჩაპადადოჩი ფორმაში არიან ცოტა დაიღანენ ეხა მაგრამ კაი გოგოები არიან და ფალისტოს მომიზადები უკეთეს ნადირობებს შემოგთავაზებთ თქვენ კიდე არ დაგავიწყოთ ჩვენი არხის გამოწერა თუ მოგწოთ ჩვენი ვიდეოები ან ჩვენი კონტენტი როგორ ჩავყოთ რა როგორ ჩავყოთ ისინი ჩავყოთ ავე და ობა ახლოს მოდი ჩემთან ეი სან ცუდი მინდორია რა ცუდი მინდორია ის გვერდითა ჯობია დაბალი ბალახია და მაგიტო გარბის წინ თან აქ არც ის ფარი ეგი დაბალია ცოტა გეუბნები აქეთ გადავყვეთ რა და ის მიდრე მოუჩხრიგოთ ო ჩუ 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 ჩუმად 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 აქედა მოდის ხო ხო ვერ გავიგე საიდან მაგრამ იყო რა გააჩუნა კაცი აქ თამხარია რა. ახე მიდი გოგო, ახე მიდი. მიდი გოგო. მიდი мама მანდა. აქეთ, აქეთ, ოი. ჩაფსონ აქეთ. ჩაფსონ. დოჩი მოდი ნახე აქეთ. მოდი ნახე, ნახე, ნახე. მოდი გოგო. ახე მიდი. მიდი გოგო. ახე მიდი. აბა მიდი. ჰე. მიდი გოგო. აი, აი. ოპა. მიდი ჩემთან. აი, აი. ოპა. აი, აი. ჰა? ჰო. მოდი ჩაპა, მოდი, მოდი მომიტანი. მოდი გოგო. ჩაპა აქვს, მოდი. მაიტა, ოჩა. მაიტა, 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 ოჩა, ოჩა, ოჩა. აი, მაიტა დააგდე, დააგდე. მაიტა. ჰე, მომე, მალე მოდი. მომე, ჩაპა. ოჩა, ოჩა. აი, გოგო, წავით. მოდი ჩემთან. ძალიან კაი.
წერია, წერუკა დაჭრილია. დახვდება რა იქნება. პირველი გავარდა. თავიდან იმიტომ არის რომ ზახთან იყო ახლოს რა. ნიკა, ნიკა, ნიკა. დამო, დამო, დამო. მოდი ნახე, მოდი, მოდი. მიდი გოგო. ნახე, მიდი. ნახე, მიდი. ახლოს, ნახე, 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 ნახე. ნახე, მიდი. მიდი გოგო. ნახე, მიდი. ეც. მიდი გოგო. აქ არის სადღაც. ნახე, ნახე, ნახე. ახლოს, ახლოს. მოდი ნახე. ნახე, ნახე, ნახე. ნახე, მიდი. შეიძლება უკნანცაფ. ხოჩაღ დოჩი. კადრი დოა. მომიტანე გოგო. დოჩი, მომიტანე. ობო. დოჩექს. მოდი, მოდი მომიტანე. ობო. აკეთებ და დავიდო. ობო. აი და. მეორე წაგე. კოჩა. აი და. კოჩა. ბიჭო ისხნა ე. ხო იმას და დადო. არ მოიტანა ჯი. ნახე. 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 მიდი გოგო. შენც გადამიღე? ნახე. ნახე მიდი. მოდი გოგო. ნახე. ნახე მიდი. მიდი გოგო. ახლოს, ახლოს. მოიცა, ეხა ეს მინდოდი როგორ ავიაროთ. დაიცა, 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 ჩაჟდება. გადავით. აი ეს სამი სპანელია კათში. ჩაპა და დოჩი და ბობო, ესენი არიან ამიშულები და ნენელა, ნენელა ბავშვები იხვეწებიან ასე ვთქვათ. ჩაპა. ნახე ჩაპა მიდი. ერთი, ორი, ოთხი კაცი. ეცი მაგას, ეცი ჩაპა. მიდი გოგო. მიდი გოგო. ნახე მიდი, ნახე. მიყევი ჩაპას მე. ოთხი კაცი. ჰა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 ჰ
სამი გრებს გადაუყეთნეთ კი ეგ იდეა მაქვს. ხო და რავი, ბლაჩემ იდეას მივხვდით, მე მე ამლანდოთ მას. აი ზომისებს რა. რავი, საშუალოა რა. რა საშუალებული არა. პატარა არა, ხო რა. ხო არა, ჯარტი არა. ვიდი ვიდი არიდან ბიჭო ეს ის მინდორია რა ცოტა ისე გავიშალოთ რომ შუაში არ ვიარო როგორ გადავყვანოთ იო. მოგინდა ესე ჩავ ისე წავიდეთ. ესე წამოვიდეთ. ماشي, ეს ჩავდეთ. და დავაწყოთ და გავუდეთ. ესე გავიშალოთ. მე აფეჩი მო. მე ბიჭავთ, მე მარცხნივ აღვიყო. გეზი და დავტრიალე საქს რა. ძალიან მაგრად ისმის წერის ქვიტირი. რადგან აი ეს ეს რა. მოიწიენო და რაკეთ. და ესე პირდაპირ გაუკეთ. როჩი, მოდი რა. აკ ჩაჯდა. იმან როის როლა. ნახე, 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 ნახე. მიდი ჩაპა. მიდი ჩაპნა. მიდი ჩაპნა. მიდი ჩაპიკო. მიდი ჩაპუნები. გიო, ნუ მიდი ხარ, ერთი წუთი ყალზია. მიდი გო, მიდი შეიძლება. გაჩერდი, გაჩერდი. ჯარტი, არესო, არესო, არესო. დაანები, მოდი. ბარტია, ოპს გარტი. მიდი გო. ნიგა. გაჩერდი, გაჩერდი. ჯარტი, არესო, არესო, არესო. დაანები, მოდი. ოჩაგიო, ოჩაღრო არესო. ეცი მიდი გაგექცა გოგო გაგექცა გენი მოდია ფუჯეკა აბა ვისია ეხლა ჩემია ბევრსონ შუაზე გავჭერ ნაიტა გამო სიპოვაი მოდი ჯენი ჩემთან. ნახე ჯენი, მაიცა ბოჯო. ჯენი მოდია. მიდი. მოდი ხა, ბაჭარ. მოდი. ფეხზე ნაიწია და მაგის მოკლა ცოდო. ნახე მიდი. აი, ბოჯო, აი, აი. მოხდა, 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 ჩაიდა. აგე, აგე, აგე. მოდი ნახე, მოდი ჩაპა, მოდი. ჩაპა მოდი ნახე. დოჩი მოდი. ნახე, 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 ნახე. ნახე მიდი, ნახე, ნახე. ნახე მიდი. დოჩი მოდი ნახე. აგე რა.
აგა ხარგდი ეს შემანახი მი ჰა მომ კოჩი კოჩი ჩაპა კოჩი მოდი მოდი ჩაპა მომიტან ჩაპა მოიტან მოდი мама მოდი გოგო კოჩი მომ მომიც კოჩი ცოცხალია ხო კაი გოგო კოჩი ესეც კიდევ ერთი მწყერი კაი გოგოები ხართ და ამდილათ მაგარი გოგოები ხართ კოჩი ხო კოჩი ხუ დავიდა აქ ჩაჟდა ერთი ცალზე ჩე ზაუ აბუჩო ნიკა ნიკა კოჩა ნახე მიდი ნიკა არ დაკარგოი საჩამოვარდი ნახე მიდი ნახე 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 ჰა ნახე ჰო ვერა ვერა მანდიყავი მოდი ნახე აგერა მოდი მოდი ნახე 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 მიდი ნახე ნახე მიდი ნახე ნახე დუჩი ნახე კოჩა მომ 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 ჩაპა მოდი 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 ჩაპა მოდი მომ მომ კოჩა კოჩა წამო წამო აქეთ ახლა შემდეგ ჰა აქ ჩამოვარდა ნახე კაი ბიჭი ხა ნახე დუჩი მიდი ნახე მიდი შენ რა რომე გილზები გაქვს? ნახე მიდი. ნახე მიდი. ნახე მოდი. აგერა იყოჩა. კაი კადრი მაქვს. ფუკა ლევან, ფუკა. აუ ეგ დაჭილე ნახოთ რა ეგ მკვდარი. ხო და მოდი ნახოთ. მოდი ნახე, მოდი ჩაპა. ის წინა თავში. მე ვესრულ. ნახე? ნახე? გიო, ის ნახე რო ჩამოვა. აქ თავში აქ ჩამოვარდა სადღაც. აქ ჩამოვარდა სადღაც თქო. ნახე. აი ბიჭი, ნახე დო ჩმიდი. ნახე მიდი. აი ღე. აა გააფუჭა. ნახე მიდი. ნახე მიდი. ა? მე ლევა ნა? ნახე მიდი ნა, საჩამოვარდა ლევა. გიო. ამ გონი დაუკარგეთ, მანა გამოვლაზე იმედი გვაქვს რაღაცას ვიზავთ. მიდი ნახე. ნახე? ო. ნახე? ეს ერთი დაგვჭა რა და ეს ადგილი მოვიაროთ. ნახე მიდი. ნახე? მიდი გოგო. ნახე მიდი.
ნახე მიდი. მიდი გოგო. არა სპანიელი, მაინც სპანიელია და. ნახე მიდი. მოდი ნახე. ნახე მიდი. მიდი გოგო. აცადა ციო შანსი რა იქ გვარი. აა. კაი მოდი ხა ეს მოძებნოთ რა. ჰა? აი ეს გული შეიძლება იყოს. იცო ის სიგნი ძიდია ეს. მინა ორი ახა. ორი რატო აქ? ჰა? ორი ახ რა ნეთ. დააგდე. მოდი იყოლა. ყოჩახ, ბობო, ყოჩახ. მაგარი ბიჭი. საღო. ოჩა, ბობო, ოჩა. საღულ მიყა. ლეო. ლეო. აა. კიდე 4-ო? 3 წებან დავკარგე. ბიჭო, ანუ იქეთ. 1 აქ დავკარგე, 3 იქ ერთად დავკარგე. ო. ის დავკარგე 3-ო და ეს. ბიჭო, კავშე რომ მოკლავთ რა, თვალი რა მოაცილოთ, სადაც ჩამოვარდი. აი, 5 წალი რომ მოყვა, 1 ხომ მოკარგე და 5 რომ მოყვა, გავგვიძგი მაგაზე. არა, ეხა იმ რო მოკლა, ჩამოვარდა, გავხარდა, გაიგეთა. უკვე ვეღარ დაინახა და ჩამოვარდა. ნახე მიდი გოგო, ნახე. როგორ ჩავყვეთ ხა? ვევი თავყვეთ ხა, ზედიდან ესე გავყვეთ. ხო, ზედა მხარე დაუჭირო მათალი. ეს ზედიდან რაღაც ეს ლეგია და არ არის. არა, ბევრი იჭდა აქ თქვი. შეიძლება კიდე იყოს. აუ, იმენა რა გამიწოდა, ეს მაგარი მოუმზადებელი ვიყავი და ისე მოკალია ყველა. ზევი თავყვეთ და იმ ზოს გადაუჭირე. ჰა? ფონზადებული გოდიშა. ბიჭო, აი ყალზე ხო ხომ რა და ეხო ვიძებდით იმას და ეს აფრა ოპა ოპა ეს. მე შეესკენო შეიძლებაგივის. მოსარგებელი იყოს, მაგრამ დუპლი ავიღე და. დუპლი ეღე მე მანახე ბრაი. მე მინდა მოვიგე და. ორ წელი ყავს? ხო, ოჩო. ერთი გენი გააუპატიურა, აი ვერ მივასწავლე. აუ ჯენის რა რა გამოარტო მეტიდან სახი გააზრე. ჯენი მაფინა. არა, აუ, კადრში იქნება რა. აუ, დააკვდა, მოიჭრა და ამუშავა. მე მაგას მოდადეთ კადრში. ხო, მე ხალღამეთქი, მაგრამ აი წერი ამოხდა, მოუთხანდეთ ბიცარა. ფუ. აი. ბაბა, რატი ჟუენა ხომ არ მომაგინებ. დაღლილი ვაფშე არ ვარ მე. ჰა? ბოლოს მაგრა გამოფხვდი, დინდენი აფინდა. გეძინა. დუბა იყო და მაგიდო აფშე. ხო. ის ჯარტი როაფნა კიდე კაი არ უსულ. არა, ბარტე იმის სამნენი. ორ წალი დავკარგე მაგის. დავკარგე. როგორ? ძალიან დიდი დავკარგე. ზამენ დაკარგე თქვენ? 3. 3 დაკარგე. 3 არა, 4. ჩვენ ენ დაკარგე. დავკარგე არა, 7. ერთი ხო შენ დაკარგე. 1000. აკეთე, სამი პატრონი მოკდა 4. დარჩა 2. დაჩესავ შენ ამ დაკარგე 2000 ერთი აი შენ ამ დაკარგე ჩვენ დანაკარგეს გარეშე ვარ გავჭე შენ ამ დაკარგე ჰა 2 დაკარგე თქვენ 4 ა 2 ჯამში დავკარგეთ 4 ბიჭო ბევრია 4 ხო ეხა ჩავლისებ გავის უშავლი ეხა ეს ხარ მოვიაროთ ზედა მხარე ავიაროთ რა და კიდე დავყურო ჩუ ისმის ხმა ჩუ ლევა ყოჩა ანუ კონტეინერიანი ვაზნაო ეს როლე და არ შლისა პირველიც კონტეინერიანი იყო ყოჩიაგე ანუ კონტეინერიანი ვაზნებით ნადირობ BPS-ით და 28 გრამით და ცოტა არ იყოს ანუ ახლოში
ვერ მომუშავებ კარგად და შორს არ აქვს პრობლემა.